დღეს, რომელიც ამოძახილი არის იმ ტრაგიკული დღის, რასაც ალბათ ისტორიაში 13 ივნისი დაერქვა. თქვენ ჩემზე ნაკლებად არ მოგეხსენებათ, რომ ქართულმა საზოგადოებამ იმ თავითვე ხუთამ მიიტანა ახლოს, ისე როგორც ყველა გაჭირვება საქართველოში მომხდარო ყველა მომენტის და შეძლების დაგვარად ხალხი თავისი შესაძლებლობის მარგებში გამოეხმაურა ამ დღეს და არა მარტო საქართველოში. ვისაც რა შეუძლია, ვისაც როგორ შეუძლია, ვისაც რით შეუძლია დახმარება, აი ეს იყო იმდროინდელი ქართველი ხალხის მოწოდება და ჩვენ დასასაგებლად უნდა ითქვას, რომ თურმე ბევრი რამ შეუძლებია. ეს იქნება ფულადი დახმარება, ეს იქნება მორალური მხარდაჭერა, თუ ეს იქნება უბრალოდ ახალგაზრდების ასეთი თავდადებული შრომა, რომელიც მოწმენიც ჩვენ ყველანი გახდით, რისთვისაც თვითეულ მაგრამს მეპირატად დიდ მადლობას ვუხდით. არა მარტო ჩვენთან, უცხოეთის ქართული საზოგადოების, ქართული დიასპორის წარმომადგენლებმა სხვადასხვა დროს ამ მოკლე პერიოდში ჩაატარეს თავიანთი შესაძლებლობის პარალელში კონცერტები, რომელიც შიდა შემოსული თანხა ალბათ უკვე გადმოირიცხა საქართველოს ანგარიშზე. მე ვიცი ერთი ესეთი მასშტაბური კონცერტი, რომელიც გაიმართა 26 ივნის ციურიხში და ძირითადში შესრულდა ქართული ნაწარმოები. ნაწარმოებები ეს არის ციურიხის ენგელს სახელობის მონასტერი. შემოსავალი, რაც შემოვიდა აი იმ კონცერტის მსვლელობის დროს, იმას ერთი იმდენი დაამატა ციურიხის სადაზღვო კომპანიამ, ასეთი სახელწოდებით ციურიხი, რომ და შეადგინა 4000 ციურიხის შვეიცარული ფრანკი, რომელიც ოდნავ ჩამორჩება ევროს. ეს საკმაოდ სოლიდური თანხა და ისიც გადმოიწყურია საქართველოს ბანკის ანგარიშზე. მონაწილეობდა ძირითადში ქართველები, იქ მყოფი ქართველები. ეს სასიამო უმარო შესრულდა უმეტესი ნაწარმოები ქართული და შვეიცარიის საზოგადოება გაეცნო ქართულ მუსიკას. მონაწილეობდნენ ლიზი რამიშვილი ჩელო, თამარ ორძაძე პიანისტი, სოფო გოშაძე კონცერტმაისტერი, მამუკა თამაძე მომღერალი. და როგორც მოგახსენებთ, ეს 4000 შვეიცარული მარკა გამოიცა საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ ეს დღევანდელი დღე, მიუხედავად იმისა, რომ ალბათ ამდენ შემოსავალს არ შემოიდეს, მთავარი არის, რომ ეს შედგა. მთავარი არის, რომ ეს შედგა ისევ და ისევ ახალგაზრდების ინიციატივით. და უბრალოდ მინდა მადლობა გადავხადო ამ ახალგაზრდების მხარდამჭერებს. დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატს და პირადად მინისტრ გელა დუმბაძეს მომდევნოს ხუთთან ახლოს მიიტანა. მთავარი არის ის, რომ უცხოეთში მოღვაწე ჩვენი ქართველები ძალიან ბევრი არიან, ჩვენ დარგის ქართველები ძალიან ბევრი არიან, მაგრამ დღევანდელ დღეს მონაწილეობს ის ახალგაზრდები, რომლებმაც აი უკვე დაიწყეს პირველი ნაბიჯების გადადგმა ევროპის დიდ სცენებზე.
es tan el medicinco de ayuda, y me daró, es tan de tan caparto, descaparto desde la. Sul zarma de volit zakonodit i kats da akats. Da gansak utrebit isetek dgrono da nadkari gos, rom vela es čuani ahavdes da akedan akreni gos, rogorc daba de voli akavolit, akedan akreni gos da akedan tkvilis dan mos de voli Europis svada svakala tersimit dobro. Tu ase gavidzen da albat konservatoriz arglebis šemdek ჩვენთან ტიპის საძებნი გახდება ახალგაზრდა შემსრულებლები. ჩვენ კიდევ მოგეხსენებათ, რომ უმკავნი არავინ არ ვართ და გზა და მომავალი რაც ეკუთვნის ადამიანებს, იმათ უნდა დაუთმოთ და იმათ უნდა გააკეთონ ისევე, რასაც ჩემი თაობა და ჩემი სცენა თაობა ემსახურებოდა. და აკაურებიც არც ასრულებენ ჯერ. აკავე ახალგაზრდები, რომლებმაც უკვე მოიპოვეს საზოგადოების სიყვარული და უკვე თითით საჩვენებელი, სიკეთის საჩვენებელი გახდნენ, აი ისინი მიიღებენ მონაწილეობას. მე უბრალოდ ეს გადაცემა, თქვენ უბრალოდ ეს უბრალოდ მწირი ინფორმაცია და მადლობთ მოგზაურებს, კარგად გაძლიერდით. მოგესალმებით, ძირფას უნდა გულებოდა მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. როგორც უკვე თქვენთვის ცნობილია, კონცერტი საქველმოქმედო სახისაა. დარბაზის შემოსასვლელში დევს სპეციალური კუთხე. თქვენ ზურგისამებ შემოწირული თანხა მთლიანად გადაეცემა ქალაქ თბილისში 13 ივნისის ტრაგედიის შედეგად დაზარალებულ ოჯახებს. კიდევ ერთხელ გადაგიხდით დიდ მადლობას მობრძანებისთვის და გთხოვთ, გამართოთ მოგელური ტელეფონი. დღევანდელ საქველმოქმედო კონცერტში მონაწილეობას იღებენ საქართველოს ფარგლებს გარეთ და საქართველოში მოღვაწე ახალგაზრდა საოპერო მომღერლები. ბექა გოგინაშვილი, მალხაზის არია თავო ჩემო, ზაქარია ფალიაშვილის ოპერიდან დაისი, კონცერტმაისტერი ნინა სტეფანიანი. Thank you.
Levan Magalize, Varjagiris Kumuris Simger, Oberidan Satko, Rimski Korsakov, Konzertmeister Ketevan Inanishvili. Thank you.
opera manonlesco. Manonisaria, solo la perduta abbandonata. Concertmeister Marina Petrelli. Oh,